Brains are buzzing, thoughts are bright. Neurons veering day and night. Science stories deep inside. Welcome to the Mind Spotlight. გამარჯობა, მოგესალმებით. რადგან საქართველოში ძალიან ბევრი გაფანტული სკლეროზის მქონე პაციენტი არის ოკრელიცუმაბის თერაპიის ქვეშ, გადავწყვიტე მეჩვენებინა შედარებით ახალი ფორმა ოკრელიცუმაბისა, რომელსაც ვაცლებთ პაციენტს კანქვეშა გადასხმით. ოკრელიცუმაბი გერმანიაში შემოვიდა 2018 წელს თებერვალში და როდესაც თავიდან 2018-ში დავიწყეთ ოკრელიცუმაბის მიცემა, ეს იყო ძალიან გრძელი პროცესი. პაციენტი უნდა მოგვემზადებინა მედიკამენტებით, რომელსაც ასევე ჯერ ინტრავენურად ვასხავდით, ანუ ვენაში შეყვავდა, შემდეგ უნდა დავლოდებოდით, რომ ამ მედიკამენტებზე მოქმედა და შემდეგ მიდიოდა გადასხმა ძალიან ნელა. ბევრმა თქვენგანმა ეს იცის, იმიტომ რომ თავის თავზე აქვს გამოცდილი, გრძელდებოდა დაახლოებით 4 საათი. შემდეგ იყო ასევე პერიოდი მოცდის, როდესაც პაციენტი ისევ რჩებოდა ჩვენი მეთვალყურეობის ქვეშ. მოკლედ ეს პროცესი იწელებოდა ზოგჯერ 6 საათამდე და იყო ძალიან ამაღელვებელი და ამაში მიდიოდა ძალიან ბევრი დრო. როგორც პაციენტის, ისევე ჩვენი. შემდეგ რამოდენიმე წლის შემდეგ მოხდა ამ რეჟიმის შემცირება და ოკრევოსის გადასხმა უკვე კეთდებოდა 2 საათი, რადგან იმ დაგროვილმა ინფორმაციამ და გამოცდილებამ მოგცა იმის საშუალება, რომ აგვეჩქარებინა ოკრელიცუმაბის ინფუზიის მიცემა სიჩქარე, ანუ ოკრევოსი მიგვეცა შედარებით უფრო სწრაფი ტემპით. ხოლო შარშან ზაფხულის მიწურულს 2024 წლის აგვისტოს გერმანიაში უკვე შემოვიდა ოკრელიცუმაბის კანქვეშა ფორმა, რომელიც იდენტურად მოქმედებს, არის აბსოლუტურად იდენტური და პაციენტის გადაყვანა შეიძლება პირდაპირ, ანუ თუ პაციენტს მიეცა ოკრელიცუმაბის ინტრავენური ინფუზია, მომდევნო 6 თვის შემდეგ შეიძლება პირდაპირ მივცეთ სუბკუტანური ინფუზია, ანუ გადავიყვანოთ პირდაპირ. გარდა ამისა, პირველი მიცემის დროს ოკრელიცუმაბისა დოზა იყოფა, როგორც იცით, ჯერ ერთი გადასხმა კეთდება, მერე მალევე მეორე და შემდეგ 6 თვის შემდეგ გრძელდება ეს გადასხმები. ხოლო კანქვეშა ფორმის დროს ეს გაყოფა საჭირო აღარ არის და პირდაპირ ხდება პირველი გადასხმაც აბსოლუტურად მთლიანი დოზით და შემდეგი გადასხმა პაციენტს მხოლოდ უწევს 6 თვის შემდეგ. ყველაზე ძირეული განსხვავება არის დრო. პაციენტს ოკრელიცუმაბის კანქვეშა ფორმა ეძლევა 10 წუთის განმავლობაში. ახლა თქვენ ხედავთ პაციენტს, რომელსაც უკვე ჩადგმული აქვს ძალიან პატარა კათეტერი კანქვეშა ცხიმოვან ქსოვილში. თვითონ ეს ნივთიერება ოკრელიცუმაბი, რომელიც არის სპეციალური, ანუ ეს არ არის იგივე ხსნარი, რომელიც თქვენ გინახავთ ინტრავენური გადასხმისთვის, არამედ არის სპეციალურად დამუშავებული ისე, რომ დაზოგოს კანქვეშა ქსოვილი და აბსოლუტურად არანაირი დისკომფორტი არ ექმნება პაციენტს. არც კანქვეშა რეაქცია, არც ტკივილი, არც ამობურცვა იმ ადგილის, სადაც შედარებით ნელა შეყვავს ეს ოკრელიცუმაბი. შეყვანის, რა თქმა უნდა, ორი გზა არსებობს, შეგვიძლია ინფუზომატი გამოვიყენოთ და დავაყენოთ 10 წუთზე, თუმცა ასევე შეგვიძლია ხელით, როგორც ამ ვიდეოშია ნაჩვენები, ძალიან მარტივად დროის გადანაწილებით და მილilitrების გათვლით წუთებზე, ძალიან მარტივად გადავანაწილოთ ეს 25 მილilitრი და შევიყვანოთ 10 წუთის განმავლობაში. გარდა ამისა, პაციენტს აღარ სჭირდება ძალიან გადამეტებული და სპეციალიზირებული მომზადება. ის ყველა მედიკამენტი, რომელიც მანამდეა საჭირო, ჰორმონი, კორტიზონი, ანტიალერგიული და ასევე ანტიპირეტული საშუალება, პარაცეტამოლი ან იბუპროფენი უკვე ეძლევათ პაციენტებს ტაბლეტის სახით. ანუ პაციენტმა მიიღო 3 ცალი ტაბლეტი და ჩვენ დავიწყეთ გადასხმა.
დამეთანხმებით, რომ ეს ფორმა ძალიან ზოგავს პაციენტის დროსაც და პაციენტსაც, იმიტომ რომ აღარ არის საჭირო კათეტერის ჩადგმა, ეს თვითონ ეს კათეტერი, რომელიც კანქვეში იდგმება, არის ძალიან პატარა, მისი ჩადგმა და ამოღება ფაქტიურად ვერც კი იგრძნობა პაციენტის მიერ და შეყვანილი ნივთიერებაც არანაირ პრობლემას არ ქმნის. ფასი არის აბსოლუტურად იგივე კანქვეშა ფორმის, რაც არის ინტრავენური ფორმის, ასე რომ მე აუცილებლად გირჩევთ პაციენტებს, რომ შეიკრიბოთ, დაელაპარაკოთ თქვენ ექიმებსა თუ ჯანდაცვის სამინისტროს და ხოვოთ, რომ საქართველოში შემოიტანონ კანქვეშა ფორმა, რათა პაციენტს ჰქონდეს არჩევანის საშუალება. იმის გათვალისწინებით, რომ ფასი აბსოლუტურად ერთი და იგივეა, არ ამგონია, რომ ეს იყოს ძალიან დიდ ხარჯებთან დაკავშირებული. პირიქით, იმის გამო, რომ ამ დროს ექიმის და პაციენტის დროც ძალიან იზოგება, როგორც გითხარით, 4 საათიდან თუ 2 საათიდან დაჩქარებული ინფუზიის დროიდანაც კი დრო ჩამოსულია. მხოლოდ 10 წუთზე და მომზადებასაც ძალიან მცირე დრო ჭირდება და ძალისხმევა, ჩემი აზრით ძალიან დიდი ფინანსების დაზოგვა არის შესაძლებელი. სულ ეს არის რაც მინდოდა მეთქვა. გისურვებთ ყველას ჯანმრთელობას, გამოიწერეთ ჩემი არხი და ჩემი გვერდი და უყურეთ ჩემს სხვა ვიდეოებსაც.